ეხლა ჩემს დროში ვარ და სამტრედიაში მივდივარ მეგობართან. იყიდე სამტრედიის ჯემიანი ბულკი, საოცარია. კი, მინდა ბულკი. კოსმოსური ხომალდი კი არა. სამტრედიელებმა როგორც ჩადეს ბულკში ჯემი, აი ეს არის სასწაული. ცოტა გავიარე და მაშინ ვნახე ეს ლოკომოტივი ფილმში უკან მომავალში იყო. ეხა ბაზარში ვარ და ყველა იღიმის, ყველის ვაჭარივით. იყიდე ყველი, შენ ამოწყდი. როგორი სპორტული ხალხია სამტრედიაში. შინაური ცხოველებიც კი ველოსიპედით დადის. ამ სამტრედიის ნაყინზე გემრიელი მართლა არაფერია. რო იცოდე, ქიშმიშიც რა უხვად აქვს. სამტრედიის სოფელ ღანირში მივდივარ მეგობართან. მელოდება. ჩემი მეგობარი შიმპოც ჩამოვიდა. კარგია, სოფლის საქმეებშიც მომეხმარები. უი, უი, უი. გექცა ოჯახი. ერთი ჭირიანი ქათმის გამო არ ამომხადა სული. რატო არ სვამ ღვინოს, ბაბუ? ექიმმა მითხრა, ღვინო და ქალები არ შეიძლებაო შენთვის. აბა დუდუკი გაიკეთოს ექიმმა უკან. ტიტუ, აი რაია, ღორი წვია საწოლში. ბიჭო, ეს რა არის? ღორს რა უნდა საწოლში? აქანე ტუალეტი სად არის? ეგერ გამხმარიხე ხო ხედავ? ეგაა ტუალეტი. მოიცა კაცო, გამხმარიხეა ტუალეტი? ტუალეტი როა მაგიტოა გამხმარი. მთელი დღე ინტერნეტში არიან და არავინ წველის, დაუსკდათ ძროხებს ჯიქნები. ნუ მიღებ თქო შე მაიმუნო. ლოთო! ლოთო! აბა ახლა წევედით და მივიღოთ ჯაკუზის აბანოები ბუნების წიაღში. ნუ გადამირიეთ ბიჭო ძროხა. ახლა რომელ ქალაქში წავიდე დაწერეთ კომენტარებში.